ახლა კი დღესთვის ბოლო ჰეშთეგს გაგაცნობთ. ეს შესანიშნავი შეგრძნება ამის დაჭერება მიჭირს. გასულ წელს აქ ვიყავი, ვიჯექი დამსწრეთა რიგებში და ვოცნებობდი, რომ ერთ დღესაც აქ ვმდგარიყავი. ამიტომ მიჭირს იმის დაჭერება, რომ ნამდვილად აქ ვდგავარ. მე აქ არამხოლოდ ჩემს კომპანიას, არამედ ჩემს ქვეყანასაც წარმოვადგენ. ეს არის ამონარიდი, ანა რობაქიძის სიტყვიდან, რომელიც მან ლისაბონში 4 ნოემბერს წარმოთქვა. ქართული სტარტაპი თენეო მსოფლიოს მასშტაბით 1000 კომპანიას შორის გამარჯვებული გახდა და ამით კიდევ ერთხელ მონიშნა საქართველოს მსოფლიოს ტექნოლოგიურ რუკაზე. თენეო არაა ერთადერთი, რომელმაც მსოფლიო მასშტაბის აღიარებას მიაღწია ქართულ სტარტაპ ისტორიაში. მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს პულსარ AI-ს, ხელოვნური ინტელექტის კუთხით მომუშავე კომპანიას, რომელიც გლობალურმა ბრენდმა შეიძინა და მის ღირებულება ათობით მილიონ დოლარს აჭარბებს. ასევე კომპანია ფეიზი, რომელმაც სილიკონ ველიზე ტექნოლოგიების თავმოყრის მსოფლიო ცენტრში მსხვილი ინვესტორების მხრიდან დაფინანსება მოიპოვა. საქართველოში სამეცნიერო და ტექნოლოგიური სფეროს შესახებ სასაუბროთ NextOnG-ის მთავარი რედაქტორი ხატია თორდუა უნდა შემოგვიერთდეს. ხატია, გამარჯობა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გამარჯობა მარიამ, მადლობა მოწვევისთვის. ხატია, პირველ რიგში თენეოს გამარჯვებით დავიწყოთ. რა მასშტაბის მოვლენაა თავად კომპანიისთვის და ასევე საქართველოსთვის? ანა რობაქიძემ სწორედ ამას გაუსვა ხაზი თავის სიტყვაში, რომ ამას გავლენა ამგვარ გამარჯვებებს სხვა გავლენა ექნება სხვა სტარტაპებზეც და ქვეყნისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და აქვე ერთგვარად თენეოს საქმიანობას სპეციფიკაც რო განგვიმარტო. კი ბატონო. თენეოს გამარჯვება ვებ-სამიტზე გულისხმობს იმას, რომ აი რო შევადაროთ მაყურებლისთვის გასაგები რომ იყოს, შეიძლება ითქვას, რომ ერთგვარი მსოფლიო ჩემპიონატი მოიგეთ სტარტაპების განსხვავებით ფეხბურთისგან. სტარტაპ ინდუსტრიას ნაკლები გულშემატკივარი ყავს საქართველოში, ბუნებრივია, თუმცა ეს ასე არ უნდა იყოს, ნამდვილად გამომდინარე იქიდან, რომ ეს ეკონომიკისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანა რობაქიძემაც ახსენა, რომ ეს არის მნიშვნელოვანი ამბავი სტარტაპ ეკოსისტემისთვის საქართველოში. ეს ნიშნავს იმას, რომ ამ ხელა ამ მასშტაბის ღონისძიებაში გამარჯვება ნიშნავს იმას, რომ ინვესტორების თუ სხვადასხვა საერთაშორისო აქცელერატორის თუ ამ სტარტაპ სფეროში მოღვაწე კომპანიებისა თუ ადამიანების ყურადღება ერთგვარად მოიმართა საქართველოსკენ და საქართველოს წარმოჩინდა ადგილად, სადაც მსოფლიო მასშტაბით კონკურენტუნარიანი ტექნოლოგიური პროდუქტები და სტარტაპები შეიძლება რომ იქნებოდეს და იქნება კიდევაც, ასე არის. ხშირად ვახსენებთ ხოლმე, რომ ქვეყნის განვითარებისთვის მნიშვნელოვანია ტურიზმი, თუმცა ასევე ტურიზმთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია ის ეკონომიკური გამოწვევები დავწვიოთ, რომლებიც გვაქვს და სტარტაპ ეკოსისტემის განვითარება, მსოფლიო სტარტაპ ესე თქვა სამყაროს ყურადღება საქართველოსკენ მომართვა ძალიან დაგვეხმარება ამ მიმართულებით. ხოლო თვითონ კითხვის მეორე ნაწილს რაც შეეხება თენეოს საქმიანობას, თენეო არის ხელოვნური ინტელექტზე დაფუძნებული სერვისი ერთგვარი, რომელიც დეველოპერებს უადვილებს API დოკუმენტაციების შექმნას. რო განმარტოთ API დოკუმენტაციები რა არის? როდესაც დავუშვათ, ყიდულობთ ონლაინ რამეს, news ან products, ჩვენ დავუშვათ, ვიყენებთ გადახდისთვის გარკვეულ ფუნქციას, შეყვავს ბარათის მონაცემები და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში საქმეში ერთვება API და უზრუნველყოფს იმას, რომ სერვისსა და ვებსაიტს შორის, საბანკო სერვისსა და ვებსაიტს შორის კომუნიკაცია შედგეს სრულყოფილად და სწრაფად, ისე რომ რამე შეცდომა არ იყოს დაშვებული. სწორედ ასეთი დოკუმენტაციები სხვადასხვა პლატფორმას ყველა სჭირდება, რაც კი ინტერნეტში შეიძლება შეგხვდეთ და რამე ტიპის სერვისი იყოს, ყველა სჭირდება API დოკუმენტაცია და როცა ქართული სტარტაპი ახერხებს რომ მსოფლიო მასშტაბით კონკურენტუნარიანი პროდუქტი შექმნას, ამ კუთხით არის ნამდვილად ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი. ნამდვილად მნიშვნელოვანი მიღწევა. ხატია, ჩვენ დასაწყისში რამდენიმე კომპანიის წარმატება, სტარტაპის წარმატება აღვნიშნეთ. თქვენც ასევე თქვით, რომ არ არის ეს ერთეული შემთხვევა და უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს ერთგვარად. შესაბამისად, საინტერესოა მიმოვიხილოთ, თუ რამდენად რთულ გზას გადის კომპანიები ასე ვთქვათ აღიარების პროცესში და ზოგადად როგორია დღეს ქართული სტარტაპ ეკოსისტემა ერთგვარად რომ შევაჯამოთ. Mm-hmm.
ხენეოს მაგალითი ნამდვილად პირველი იყო ამ მასშტაბის, ასეთ დიდ აუდიტორიაზე რომ გავედით ქართული სტარტაპის სახელით ამ შემთხვევაში. და პირველი ამ მასშტაბის შემთხვევაში, თუმცა როგორც ახსენეთ, არის ასევე პულსარი AI, რომლის შექმნილი პროდუქტიც მსოფლიოს მასშტაბით გლობალურ ლიდერად არის აღიარებული ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით. არსებობს ასევე ფეიზი, რომელიც ასევე ახსენეთ და რომ ასევე წარმატებული სტარტაპია და არა მხოლოდ საქართველოში ოპერირებს. შესაბამისად, ეს ინდუსტრია ნელ-ნელა იზრდება, თუმცა საქართველოში არსებობს გარკვეული წინაღობები, რომლებიც ამ ინდუსტრიაში მოღვაწეობის მსურველ სტარტაპებს ექმნებათ და ხშირად მათ უწევთ ხოლმე საზღვარგარეთ, რაც ბუნებრივი არის, არა მხოლოდ ქართული, არამედ უცხოური სტარტაპებიც ესე იქცევიან, რომ იქ სადაც კონცენტრირებულია მთელი ეს ესე ვთქვათ ენერგია სტარტაპ მიმართულებით, იქ ეძიან ხოლმე ის რესურსები, რომლებიც მათ უფრო დიდი განვითარებისკენ წაიყვანს, ხო? თუმცა ნუ ქართულ ბაზარზე აქვე ბოლო დროს ძალიან კარგი ტენდენციები შეიმჩნევა, გამომდინარე იქიდან, რომ სხვადასხვა აქსელერაციის პროგრამები შემოდის, რომლებიც სტარტაპებს სწორ გზაზე დადგომაში ეხმარებიან და გარდა ამისა დაფინანსების მოძიებაშიც ნაწილობრივ და აძლევენ იმის შესაძლებლობას, რომ გლობალური ბაზრის ათვისების ამბიციები ჰქონდათ, რასაც თენეო აკეთებს ახლა. ათასობით კომპანია იყენებს უკვე თენეოს პროდუქტს, რაც მგონია რომ ძალიან დიდი მიღწევა არის ნამდვილად ამ ტიპის სტარტაპისთვის. ხატია, თქვენ აღნიშნეთ, რომ როგორც ტურიზმი თუ სხვა სფერო, ასევე ტექნოლოგიებსაც სამ სფეროსაც უნდა ექცეოდეს, ასე ვთქვათ, სათანადო ყურადღება და უნდა იყოს ერთგვარად აღნიშვნის საგანი, თუმცა ხშირად აქტუალური მოსაზრებაა, რომ ტექნოლოგიები და მეცნიერება ფუფუნების სფეროა, საქართველო კი ერთგვარად ღარიბი ქვეყანაა და მისთვის შეუძლებელია ამ კუთხით დიდი დაფინანსების მობილიზება. რეალობა როგორია ამ კუთხით და ზოგადად ქვეყნისთვის რა ტიპის ბენეფიტების მოტანა შეუძლია სწორედ ამ სფეროს სამეცნიერო ტექნოლოგიების პროდუქტების შექმნას, განვითარებას და ასე ვთქვათ საზღვარგარეთ გატანას? სამეცნიერო და ტექნოლოგიური სფერო არის არათუ ფუფუნების საგანი, არამედ აუცილებლობის საგანი, მე ესე ვიტყოდი. გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის გზა, თუ როგორ შეიძლება ჩვენნაირმა პატარა ქვეყანამ, რომელსაც შეიძლება ისეთი დიდი ბუნებრივი რესურსები არ გააჩნდეს, როგორც ჩვენს მეზობლებს, მაგალითად, საკუთარი ეკონომიკური სიძლიერე განაპირობოს იმ გადაწყვეტილებებით, რომელიც არის მისაღები და ეს გულის ხმობს იმას, რომ მეტი ყურადღება დასათმობი ტექნოლოგიურ და სამეცნიერო მიმართულებით სტარტაპებისთვის, მათ შორის და სამეცნიერო საქმიანობისთვისაც. გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის მომავალი, ეს არის სფერო, რომელიც ყველაზე მეტად შემოსავლიანია ახლა მსოფლიოში და თუ ისეთ პატარა ქვეყანას, როგორც საქართველოს, სწორედ ამ სფეროში შეუძლია საკუთარი სიტყვა თქვას. ნუ ამის მაგალითები გვაქვს, მათ შორის ხშირად მოჰყავთ ხოლმე ესტონეთის მაგალითი, როცა ისიც საბჭოთა ქვეყანაა, რომელმაც გადაწყვიტა, რომ საკუთარი ესე ვთქვათ მომავალი დაიკავშირებინა ტექნოლოგიებთან და სკოლაში თუ უნივერსიტეტებში პრიორიტეტულ მიმართულებად ექცია ეს და დღეს უკვე ტექნოლოგიურად შემდგარი და ეკონომიკურად ჩვენზე გაცილებით სტაბილური და ძლიერი ქვეყანა არის, ხო, ზუსტად ამ ნიშნით. დღეს მაგალითად მონაცემებს ეძახიან თანამედროვე სამყაროს ნავთობს და სწორედ მისი ათვისება შეგვიძლია ჩვენ ამ პატარა ქვეყანაში შექმნილი პროდუქტები, ციფრული პროდუქტები და ჩვენ ვხედავთ, რომ IT ინდუსტრია დღითიდღე იზრდება ისეთ განვითარებად ქვეყნის ბაზარზე, როგორც საქართველო, შეგვიძლია ზუსტად ამ მიმართულებით ვთქვათ სიტყვა და ხო, ფუფუნების საგანი რამდენად არის, ამაზე პრინციპში გავეცი უკვე პასუხი და მგონია, რომ ესე უნდა შეხედოს უბრალო ადამიანებმაც ამ ამბავს, რომ ტექნოლოგიებში და მეცნიერებაში ჩადებული რესურსი არის იგივე თითქმის განათლებაში ჩადებული რესურსი, რომელიც არის მომავლის ძალიან მნიშვნელოვანი ინვესტიცია, რომელიც თუნდაც ისეთი მწირი რესურსების მქონე ქვეყანას, როგორიც ჩვენ ვართ, უნდა ჰქონდეს პრიორიტეტად.
ხატია, აღნიშნეთ IT მიმართულება და ასევე კარგი მაგალითი ესტონეთის შესაბამისად, ბოლოს აუცილებლად უნდა გკითხოთ თქვენი დაკვირვებით და პროფესიული გამოცდილებით, რა პროგნოზის გაკეთება შესაძლებელი და აი ამ წუთებში მაგალითად თუ არის ისეთი სტარტაპი, რომლებიც უახლოეს პერიოდში საქართველოს ფიქრობთ, რომ საქართველოს სახელს ასევე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში გაიტანენ და გააჟღერებენ. ეს პროცესი უკვე დაწყებულია და შეიძლება ერთგვარ გარდამტეხ მომენტადაც მივიჩინოთ ის გამარჯვება თენეოსი, რომელზეც დასაწყისში ვისაუბრეთ და მგონია რომ თენეოა სწორედ ის სტარტაპი, რომელიც შეიძლება პირველი ქართული იუნიკორნი იყოს. იუნიკორნი არის სტარტაპი, რომელმაც მილიარდ დოლარიან ღირებულებას მიაღწია და სამწუხაროდ საქართველოს ბაზარზე ესეთი სტარტაპი ჯერჯერობით არ ყავს, განსხვავებით ჩვენი მეზობელი სომხეთისგან, სადაც არ არსებობს უკვე ესეთი სტარტაპი. ფიქსარტი არის ფოტოების რედაქტირების აპლიკაცია არის, რომელიც სომხეთში შეიქმნა. მგონია რომ მიმართულებით ძალიან პერსპექტიული მიმართულებაა საქართველოსთვის, იმის გათვალისწინებითაც თუ რა ერთგვარი ყურადღება ამობილიზებული ამ მომენტისთვის ქართული სტარტაპ ეკოსისტემის მიმართულებით. მგონია რომ ძალიან კარგი შანსია გამოსაყენებელი ახლა თენეო ერთგვარი ელჩი არის ჩვენთვის, შეიძლება ესეც მივიჩნიოთ, რომლის გავლითაც შეიძლება ჩვენი ბევრი ისეთი პროდუქტი იყოს ინტერესის საგანი უცხოური ბაზრებისთვის და მგონია რომ ეს რეალისტური სცენარია ნამდვილად. ვიმედოვნოთ, რომ სტარტაპერები ამ შესაძლებლობებს გამოიყენებენ და ასევე სფეროს მიექცევა სათანადო ყურადღება. მადლობა ხატია გადაცემაში მონაწილეობისთვის. ხატია თორდუა ნექსონჯის მთავარი რედაქტორი იყო ჩვენი სტუმარი და საუბრობდით მეცნიერებისა და ტექნოლოგიების სფეროზე საქართველოში.